3 მეტრიანი კაბელი აქვს და შეგიძლიათ დაამაგროთ ნებისმიერი ნათურა, ესე ჩართავთ და გამორთავთ. ამ შემთხვევაში დატანებადი ნათურა მაქვს დამაგრებული, რომ მცდენის წყარო არ მიეწოდებოდეს, ამას მოხსნი და ჩვეულებრივ აანთებ. და ეს არის დამაგრძელებელი, ვინც ავტოსახელოსნოში მუშაობს ან თვითონ თავის საქმისთვის სჭირდება კონკრეტული საქმისთვის. ეს დამაგრძელებელი ღირს 8 ლარი თავის 3 მეტრიანი კაბელით და ჩამრთველით. და ეს ნათურა ცალკეა, რა თქმა უნდა, ცალკე იყიდება, ამას არ მოყვება. მაგრამ ორივე გვაქვს გაყიდვაში. ეს ნათურა ესეც ინთება და იტენება თან როცა ანთია და პლუს კიდე რო დაშლით თავისი კაფსულა აქვს. აი განახებთ. აი ესეთი. ამას გაუკეთებ და აინთება. სადაც გინდა ჩამოკიდებ, წაიღებ სალაშქროდ იქნება თუ სანადიროდ.